მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ რეგიონული მედიის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია გაზეთ 24 საათის დამფუძნებელი პაატა ვეშაპიძე. მოგესალმებით, ბატონო პაატა, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ძალიან ზოგადი კითხვით რომ დავიწყოთ, რა არის დღეს რეგიონული მედიის მთავარი პრობლემა? Რეგიონული მედიის მთავარი პრობლემა ის არის, რაც მთავარი პრობლემაზე თუ ლაპარაკობ, პრობლემები ბევრია, მაგრამ მთავარი ის არის, რაც ზოგადად ქართული მედიის პრობლემა. ეს გახლავთ მედიის ფინანსური დამოუკიდებლობა, რაც გახლავთ ძირი და ძირი, საფუძველი ზოგადად მედიის დამოუკიდებლობისა. დღეს ძალიან ცოტა მედია საშუალებაა თვითკმარი საქართველოში, ნუ ლაპარაკი არ არის უკვე მომგებიან მედია საშუალებაზე. მომგებიანობის პრეტენზია მხოლოდ იმ მედია საშუალებებს შეიძლება ქონდეთ, რომლებსაც, ასე ვთქვათ, სხვა გვერდითი ბიზნესები აქვთ კიდევ და რაღაცნაირად აბალანსებენ საერთო ბიუჯეტს. დანარჩენი მედია საშუალებები აი ძლივს ინახავენ თავს, რაც ჩემი აზრით არის მთავარი პრობლემა, პრობლემათა თავი და თავი. თქო, როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ პრობლემის დაძლევა რეგიონულ მედია საშუალებებში? რა უნდა გააკეთოს იმისთვის რეგიონულმა მედიამ, რომ ჰყავდეს მეტი მკითხველი, ჰყავდეს მეტი მნახველი ვებგვერდზე და აქედან გამომდინარე თუნდაც ჰყავდეს უფრო მეტი რეკლამის დამკვეთი? აი რა უნდა გააკეთოს ამისთვის რეგიონულმა მედიამ? Ну, зогадат медиа в этом შემთხვევაში. Рикში, პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ის რომ მედია განვითარდეს საქართველოში და მათ შორის რეგიონული მედია განვითარდეს, მაინც ეს უფრო მეტი ხარისხით დამოკიდებულია ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებზე, ვიდრე თავად მედიაზე. იმიტომ რომ თუ ვიდრე უფრო სწორად საქართველოში არ გაიზრდება სარეკლამო ბაზრის კაპიტალიზაცია მინიმალურ დონემდე, მაინც ახლა საერთოდ სასაცილოა, ვიდრე ეკონომიკური აქტივობა, კონკურენცია აქედან გამომდინარე საქართველოში არ იქცევა ეკონომიკური ცხოვრების ნორმად, მე ვფიქრობ, რომ თითქოს რა კავშირშია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მჭიდრო კავშირშია და მანამდე ქართული მედია ფინანსურად თვითკმარი ვერ გახდება. იგივე პრობლემა დგას რეგიონული მედიის წინაშე, ეს არის რეკლამის სიმცირე, რადგან რეგიონებში ეკონომიკური აქტივობა არის დაბალი. შედარებით კიდევ უფრო დაბალი, ვიდრე დაბალი საერთოდ ზოგადად საქართველოში. ეს იწვევს არამხოლოდ სარეკლამო ნაკადების შემცირებას მე ზოგადად მედიაში და განსაკუთრებით რეგიონულ მედიაში, არამედ ეს იწვევს ისეთი ახალი რუბრიკების, ახალი გვერდების, ახალი კატეგორიების შემოღებას ვებგვერდებზე, ახალი გადაცემების გაკეთებას ტელევიზიაში, ამათ სიმცირეს, რადგან როცა ეკონომიკური აქტივობა მაღალია, როცა თქვათ, მაგალითად შეგვიძლია თქვათ, როცა მაღალია ეკონომიკური აქტივობა, როცა მოსახლეობის შემოსავლები იზრდება, მთლიანი შიდა პროდუქტი სადღაც ზემოთ არის ის, რაც ნორმალურად ითვლება და არა განსაკუთრებულად ნორმალურად რომ მაინც იყოს, და მოსახლეობის ყიდულობითი უნარი მაღალია, რასაკვირველია მაღალია, მაგალითს ვამბობ ახლა, დავუშვათ რომელიმე დიდი მარკეტის, თუნდაც საყოფაცხოვრებო ტექნიკის მარკეტის გაყიდვების აქტივობა. რადგან ეს აქტივობა ისედაც მაღალია, ეს მარკეტი იწყებს ძებნას, ძიებას გზებისა ინოვაციურად, როგორ შეძლოს ამ თავისი პროდუქციის კიდევ უფრო მეტად გაყიდვა და კიდევ უფრო მეტი ბრუნვის შექმნა. ერთ-ერთი ინოვაციური გზა მაგალითად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში არის სწორედ საინფორმაციო ვებგვერდებზე, ვებგვერდებთან კონტრაქტების დადება და ამ გვერდების საშუალებით პროდუქციის დაკვეთა, ან მიდამის დაკვეთა, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სერვისები, რის მიწოდება ჩეული ამ, ვთქვათ, საყოფაცხოვრებო ტექნიკის მარკეტს. ეს არ არის, ну ეს ასე ვთქვათ, ირიბი რეკლამაც გამოდის დასაკვირველია, მაგრამ რეკლამაზე უფრო მეტად ეს არის თანამშრომლობა მედიასა და სავაჭრო ორგანიზაციას, ბიზნეს ორგანიზაციას შორის, რაც საბოლოო ჯამში ორივე მხარისთვის
მომგებიანია, იმიტომ რომ ყველა გაყიდულ დაუშვათ არსებობს ასეთი პირობები. ყველა მყიდველს, რომელიც შემოვა თქვა ვებპორტალ სამხრეთის კარიბჭედან და შეიძენს ელექტრონულად, ანუ ინტერნეტის საშუალებით ჩვენგან პროდუქტს, უკეთებთ 10%-იან ფასდაკლებას. ეს გაგიზდით მნახველს, გაგიზდით ვიზიტორს, გაზდით თქვენს, ასე ვთქვათ, ფუნქციონალობას და ნუ აი აქედან ავაგოთ რა რამდენ რამეს კარგავთ იმით, რომ ქვეყანაში ეკონომიკური აქტივობა არის დაბალი, შემოსავლები არის მოსახლეობის დაბალი, მსხვილობები თუ არის დაბალი და ბიზნეს ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, სურვილი რომ ინოვაციურად განავითარონ თავისი სერვისები არის გასაკვირველია დაბალი და შეიძლება ითქვას ჩამდარიც. არა და ეს ძალიან კარგად მუშაობს. კი ბატონო. უკაცრავად თუ ორგანიზებულ და სიტყვა ეს ძალიან კარგად მუშაობს იგივე ევროპაში. რომელიც ფერი თქვათ იაპონიაში ეს უკვე აბსოლუტური ნორმაა დაუშვათ, ნუ რამდენადაც ჩემთვის მე ვარ ინფორმირებული. და ეს კარგი მუშაობა გამოიხატება იმაში, რომ ერთი მხრივ იქნება კომფორტი მომხმარებლისთვის, მეორე მხრივ იქნება შემოსავალი და ასე ვთქვათ პოპულარობის და მედიისთვის და მეორე მხრივ დიდი ბრუნვა და ასე ვთქვათ სერვისების ტექნოლოგიურად, მაღალ ტექნოლოგიურად მიწოდება ბიზნეს კომპანიებისთვის. აი ხედავთ რამდენი სიკეთეა და ეს ყველაფერი დამოკიდებულია ერთმანეთზე იმაზე, როგორ მიდის ეკონომიკის საქმეები ქვეყანაში. კი ბატონო. აი ამიტომ ვამბობ, რომ თავი და თავი პრობლემა საერთოდ საერთო ეკონომიკური ფონია ქვეყანაში. თქვენ თბილისში ხართ, უფრო იქედან უყურებთ და ადევნებთ თვალყურს რეგიონული მედია საშუალებების იმას, თუ როგორ აშუქებენ რეგიონული მედია საშუალებები ამა თუ იმ თემას, პრობლემას. რამდენად სრულად ხედავთ რეგიონული მედია საშუალებებით რა ხდება მათ რეგიონში, რა პრობლემები აქვთ? ვარეს ანუ ის რაზეც ვილაპარაკე, ასე ვთქვათ, გავიარეთ უკვე. დიახ. მეორე ძირითადი პრობლემა ჩემი აზრით ზოგადად საქართველოში და განსაკუთრებით რეგიონში კვლავაც რჩება საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის პრობლემა. დიახ. ეს იყო წლების განმავლობაში საქართველოში, დარჩა დღესაც. აქ მიზეზების ძიება ჩემი აზრით უმადური საქმეა, იმიტომ რომ ეს ხდება საჯარო მოხელეების თავნებობის გამო, ეს ხდება არაკომპეტენტურობის გამო, თუ თავმოუმელობის, თუ კიდევ რაღაც სხვა მიზეზების გამო. ეს ჩვენ მედიას არ გვაინტერესებს. დიახ. ჩვენ გვინდა საჯარო ინფორმაციის ღიაობა, ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მოთხოვნა საჯარო ინფორმაციის შესახებ დაკმაყოფილდეს კანონით განსაზღვრულ ნორმებში. როგორ ფიქრობთ, ეს როგორც რეგიონული, ასევე ცენტრალური მედია საშუალებებისთვის ერთნაირად არის პრობლემა? ერთნაირად არის პრობლემა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც წინა წლებში, ვიდრე ხელისუფლება შეიცვლებოდა წინა ხელისუფლების პირობებში, დღესაც რომ მივძანდეთ თქვენი ქალაქის პოლიციის სამართლოს რაღაცა დეპარტამენტის უფროსთან, მე რომ მაინდა მე სამართლოს უფროსზე, ნებისმიერ საგამოძიებო დეპარტამენტის უფროსთან და ანწერილობით მიმართა და თხოვოთ საჯარო ინფორმაცია, გადაგამისამართებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესენტ. დიახასია. ჩემი აზრით ეს არ ჯდება არც არანაირ ნორმაში. ეს არ ჯდება თავად უწყების ღირსებაში, რა შუაშია შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესენტრი, როცა მე აქ ახალციფრის მედია საშუალება, ახალციფრში მოღვაწე მოქმედი მედია საშუალება მოვდივარ თქვენთან და ეხლა მჭირდება ოპერატიული ინფორმაცია. როგორ ფიქრობ, რისთვის აკეთებენ ამას, რატომ აკეთებენ? მე ხო ეს ცალკეთემა. მე რადგან აქ მოღვაწე მედია საშუალება ვარ, აქ რო რაღაც ხდება, უნდა დავასწრო ყველას. დიახ. ჩემი ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი და ღირსება არის ოპერატიულობა. მე მოვდივარ აი აქ, მე მაქვს შანსი, რომ აი მოხდა ესეთი რამ, რაც ზოგადად საინტერესოა მთელი ქართული საზოგადოებისთვის. მე მოვდივარ თქვენთან და გეუბნები ჩქარა მინდა ოპერატიულად ეს ინფორმაცია. თქვენ თბილისში მაგდავნით, აქ სად არის თანამშრომლობა, აქ სად არის თუნდაც რეგიონის ინტერესების დაცვა და კიდევ ვიმეორებ, აქ თავად უწყების ღირსება სად არის? რატო უნდა სად მაგზავნი?
როცა აგერ წინგი და სხვა როცა თავად ხარ ამ ფაქტის მონაწილე შემსწრე ან ამბის მონაწილე გამომძიებელი შენ ხარ ამ ფაქტის რა მინდა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეზიდენტი აი გარდა იმისა რომ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა არის საერთო ასე ვთქვათ პრობლემა ყველა ჟურნალისტისთვის საქართველოში როგორც თქვენ ამბობთ თქვენი აზრით როგორ ფიქრობთ რეგიონში ჟურნალისტებს რამე სხვა პრობლემები აქვს განსაკუთრებით რეგიონში არის ეს პრობლემა და დაუშვათ იგივე არ ხდება თბილისში აი როგორ ჩანს მე ვერ დავდებ თავს რაღაც ფაქტებზე რომ ლაპარაკობ იმას რაც ზოგადი ინფორმაცია რის საშუალებასაც ზოგადი ინფორმაცია მაგლებს ის საშუალებასაც რეგიონულ ჟურნალისტებთან ურთიერთობა მაძლევს. ვფიქრობ, რომ რეგიონულ ჟურნალისტების კიდევ ერთი განსხვავებული პრობლემა ის გახლავთ, რომ ესენი გაცილებით უფრო ძლიერ ზეწოლას განიცდიან ადგილობრივი ხელისუფლებისაგან და ჩემდა სამწუხაროდ, მაგრამ მე ეს მაინც უნდა ვთქვა, ადგილობრივი საზოგადოებისგან იმისთვის, რომ სიმართლეს ამბობენ. აი ეს პირდაპირ შეიძლება ითქვას. ეს ხომ გაგცადებათ რა იყო კონკრეტული იცით რა ძალიან ძნელია ახლა შორიდან რაღაც ამ კონკრეტულ ეს მაინც მონაყოლი გამოვა და ამიტომ არ მინდა რომ რაღაცა არ იქნება ჩემგან სწორი ამაზე ლაპარაკი მონაყოლით არ შეიძლება ლაპარაკი როგორ ფიქრობთ რეგიონულ მედია საშუალებებში რამენად პროფესიონალი კადრები მუშაობენ ამ თვალსაზრისით რა გვაკლია რეგიონულ მედიებს ვისთანაც მე მაქვს ურთიერთობა მე შემი რეგიონულ ჟურნალისტიკაში მოღვაწე ადამიანებთან ეს არაერთი და ორია მე შემიძლია ვთქვა რომ არათუ ჩამოვარდებიან ცენტრალურ მედიაში მომუშავე ჟურნალისტებს თავისი პროფესიონალიზმით თავისი პროფესიული სტანდარტებისადმი ერთგულებით თავისი სიმკვრცხლით და აზროვნების ასევე გამართულობით არამედ მათ შეჭარბობენ კიდევაც ბევრ კომპონენტში რომელიც მე ჩამოთვალე თუ ყველაში არა ნუ რა თქმა უნდა ეს ყველაზე არითქმის მაგრამ ასეთი ჟურნალისტები უფრო ხშირად ხდებიან მე რეგიონულ მედია საშუალებებში ასეთი ღირსებით ჩემგული ჟურნალისტები ვიდრე თუნდაც როგორც საყოველთაოდ ცნობილ და საყვარელ ეგრეთ წოდებულ ცენტრალურ ტელევიზიებში. დიახ, აი ბოლო დროს ყველა რეგიონულმა გაზეთმა თითქმის გააკეთა საინფორმაციო სააგენტო. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად უწევენ რეგიონულ რეგიონში მომუშავე, ასე ვთქვათ, ვებგვერდები რეალურ კონკურენციას იმ ვებსაიტებს, რომლებსაც პრეტენზია აქვთ, რომ ქვეყნის მასშტაბით აშუქებენ მოვლენას და საზოგადოებას აწვდიან ინფორმაციას ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ჯერ თქვა ზოგადად. Ну, ეს არ ვიცი, ვისთვის ასე ამბობ, ну, ვისთვის სამწუხარო, ჩემს პირად სამწუხარო. ტენდენცია ზოგადი სოფლიო მედიაში არის ის, რომ ქაღალდზე დაბეჭდილი პროდუქცია, განსაკუთრებით გაზეთი ნელ-ნელა, მაგრამ მე ვიტყოდი შეუქცევადად. დიახ. ადგილს უთმობს ელექტრონულ ანუ ინტერნეტ ინტერნეტ საშუალებს. Ну, ჩანაცვლებით ჯერ არ ჩანაცვლა. ამაზეც მინდა დამეთქვა. ჩანაცვლებით ასე სწრაფად ვერ ჩანაცვლებს, იმიტომ რომ თუ ჩვენ დამოუკიდებელი მედიის ძალიან პატარა, ჯერ მე-4 საუკუნეც არ არის გამოცდილება გვაქვს. დასავლეთის განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებში არსებობს გაზეთები, რომლებსაც საუკუნეთა ტრადიცია აქვს და იმ საზოგადოებას ამ გაზეთების კითხვის საუკუნეების თაობებზე გადასული ტრადიცია აქვს და ეს რაღაცნაირად თითქოს გენეტიკურ ჩვევაში გადადის თუ არ ვიცი რა დავარქვა ამას იმიტომ რომ ეს ჩვევა ქართველებს ქონია ოდესმე ბატონობა მე ვფიქრობ რომ ეს ჩვევა ქართველებს ქონდა იმიტომ რომ გაზეთი იყო პოპულარული საქართველოში მაშინ კიდე როცა სულ ერთი სპორტული გაზეთი ერთი ახალგაზრდული და ერთი კომუნისტური პარტიის გაზეთი ამონდი და თურქები რუსულად და ქართულად და მორჩი მასშტაბლებების გაზეთი ამონდი და კიდე ეს მას მაშინ უფრო დიდი იყო გაზეთის კითხვის ტრადიცია მაგრამ მე ნუ ეს ტრადიცია ხო ეს იყო ეს ჩვევა მაგრამ ეს ჩვევა წავიდა ნელ-ნელა იმიტომ რომ მე ფიქრობ რომ ჯერ არეულ და არეულმა და დუხჭირმა ცხოვრებამ და დიახ
გაზეთი დაავიწყა ადამიანებს ეს ერთი მერე მე მახსოვს 90-იანებში იყო ესეთი ტრადიცია 90-იან წლებში მაშინაც გაზეთში მუშაობდი 90-იან წლების მეორე ნახევარში ესეთ ტრადიცია თუ წესი შეიქმნა თბილისში რადგან ვერ გაზეთს ვირიღებდა ასე თქვათ მაშინ შესაბამისობაში ერთი პურის ფასი ღირდა გაზეთი დიახ დაახლოებით ამიტომ ადამიანები სუჭირდათ რა ეს ყიდვა პურში გაცვლა თუ გინდათ ესე დავარქვათ იყო ასეთი დრო საქართველოში და იყო ასეთი რა კიოსკში თქვათ გაზეთი ღირდა რა თქვათ 50 თეთრი ხო დიახ იქნენ იქ უბნის ნაცნობები ამ კიოსკების ჩამოდიოდნენ უხდინდნენ 5 თეთს წაიღებდა 1 საათით გადაიკითხავდა უბრუნებდა ისევ ამ გაზეთს მე სწავლობდი იყო ასეთი ტრადიცია ეს მიუთითებს იმაზე რომ ეს ტრადიცია იყო გაზეთის კითხვის ჩვევა იყო ქართველებში კი ბატონო ეხლა გაქრა რომ გაქრა ეს ობიექტურადაც ხდება იმიტომ რომ ამ გარდატეხის პერიოდში ზუსტად ჩემს რო ეს ელექტრონული მედია და კონკურენციაზე საუბრობდით აი რამდენად უწევს მოკლედ ეს რეგიონული საინფორმაციო სააგენტოები კონკურენციას თბილისში მომუშავე და გადავიდეთ ამაზე ზოგადად დიახ რეგიონული საინფორმაციო სააგენტოები დღეს კონკურენციას ვერ უწევენ ასე ვთქვათ თბილისში მომუშავე ზოგადად ეროვნული და ვთქვათ თანამედროვე ეროვნული სააგენტოებს და მე ვფიქრობ ამასაც აქვს თავისი მთავარი მიზეზი. რატომღაც რეგიონული სააგენტოები როგორ დავარქვათ, მომართულნი არიან იმუშაონ მხოლოდ ლოკალურ ამბებზე და არ მოახდინონ ამ ლოკალური ამბების საერთო ეროვნული განზოგადება. დიახ. ცენტრალური მედიები ამ შემთხვევაში არიან წურბელებივით. ამ ლოკალურ ამბებს იღებენ, ამუშავებენ საერთო ეროვნულ კონტექსში, ანუ განაზოგადებენ საერთო საზოგადოებრივი ინტერესის შესაბამისად და მათ იმ განზოგადებულ ამბავს კითხულობს უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე ამ ლოკალურ ამბავს. თუმცა შესაძლებელია, რომ საწყისში ეს ლოკალური ამბავი თავისთავად თავად რეგიონული მედიამ განაზოგადოს ძალიან დიდი ინტერესი შემცველია. ამიტომ ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ თავად რეგიონულ დღევანდელი კომუნიკაციის საშუალებებში ზუსტად იგივე შეუძლია ახალციხეში მოღვაწე ჟურნალისტს, რაც შეუძლია თბილისში მოღვაწე ჟურნალისტს. იმიტომ რომ არსებობს სატელეფონო კავშირი, არსებობს კავშირი ინტერნეტის საშუალებით 1000-ნაირი და ბოლოს და ბოლოს შენ შეგიძლია Skype-ით აიღო და ჩაწერო პირდაპირ ministri იქნება თუ ვიღაცა დიახ უნდა ვიცით თანამდებობის პირი პირდაპირ შეგიძლია Skype-ით ჩაწერო და დადო ეს გამოსახულება ხო ტელეფონით შეგიძლია ჩაწერო მისი კომენტარი იქნება შეფასება თუ მცირე ინტერვიუ თუ რაღაც. ანუ თქვენ ფიქრობთ თუ ამას შეიძლება რეგიონული მედია ჩემი რჩევა იქნება რეგიონულმა მედიამ თუ დაიწყო თავისი ლოკალური ნიუსების განზოგადება და განზოგადება უნდა მოხდეს ალბათ შედარებით რა ხდება სხვაგან რა რეაქციებია იგივე ტიპის მოვლენებზე სხვა რეგიონებში რა ან დალაგება მიზეს შედეგობრივად აკინძვა იმისა რომ აი ჩვენთან ეს რო ხდება სხვაგან რა სიტუაცია სხვაგან რა სტატისტიკა ან ამას მუშაობა უნდა ზებნა უნდა საერთო ეროვნული სტატისტიკა როგორ არის მოდი ამას შევადაროთ თქვათ წერტ ბავშვებისა და დედების სიკვდილიანობაზე ან მათი ჯანმრთელობის პრობლემებზე ხო საერთო ეროვნული სტატისტიკა გვინდა ჩვენთან რა ხდება კლინიკების რაოდენობა როგორია იმერეთში დავუშვათ როგორია აჭარაში როგორია აგერ შიდა ქალაქში მეზობელ ადგილებში რა ხდება ექიმების ხდებით აი ეს ინფორმაციები უნდა მოიკრიბოს და ვიდრე დაგასწრებთ ის დიდი მედია თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ და ამის შემდეგ აბა ნახოთ ვინ უფრო გლობალური იქნება თქვენ თუ ისინი იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ერთი უზარმაზარი უპირატესობა ადგილზე ოპერატიულობის და თანაშემსრების, თანადამსრების, მოვლენის, თანადამსრების უპირატესობა, რასაც თბილისელი ვერ იცავს, ხო? კი ბატონო. ამიტომ აი მე ჩემი რჩევა იქნება განზოგადება ამის. საერთო ეროვნულ კონტექსტში გადატანა ნებისმიერი ნიუსის. დიახ. და ამაზე უნდა იმუშაოთ. როგორ ფიქრობთ, თქვენ ზედმეტნაკლებად იცნობთ თითქმის ყველა რეგიონულ მედია საშუალებას, კადრების სიმცირე და სიმცირე რეგიონულ მედიებში თუ არის დღეს პრობლემა ზოგადად მედიისთვის რეგიონში?
ვერ გეტყვით არის თუ არა, მაგრამ ჩემი მოსაზრებით არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში რაც საქართველოში ფული დაიხარჯა და ტრენინგი ჩატარდა განსაკუთრებით რეგიონული მედიის ჟურნალისტებისა და მენეჯერების მომზადებისთვის, მე არ მგონია რომ ბევრმა ქვეყანამ დაიტრება ხო ამ მოცულობის სამუშაოთი. ამიტომ არ მგონია რომ ეს პრობლემას ქმნიდეს, კადრების პრობლემა არსებობდეს რეგიონებში ჟურნალისტური კადრებისა. მე მგონია უფრო რომ ანაზღაურების და ისევ მივდივართ იმაზე რომ ფინანსური დაბალი ფინანსური შესაძლებლობების მიზეზი უფრო არის ვიდრე თავად კადრების კვალიფიკაციისა და მათი არსებობის. დიახ, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე უნდა დაგემშვიდობეთ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ რეგიონული მედიის პრობლემების შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ გაზეთ 24 საათის დამფუძნებელი პაატა ვეშაპიძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, ბატონო პაატა. მე მომავალ პარასკევამდე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.